უსხოლესი იაპონური საინვესტიციო ჰოლდინგი ფინანსურ ანგარიშებას აკუთვნებს. დოკუმენტიდან ირკვევა, რომ მიმდინარე წლის მესამე კვარტალში SoftBank-ის საინვესტიციო დეპარტამენტი 6 მილიარდ დოლარიან ზარალზე გავიდა, რაც დღევანდელი დღის რიცხვია. საფინანსო ჰოლდინგის უაღრესად იმადგამოცრებელი შედეგები საფონდო ბირჟის დაღმასვლითა და იმ კომპანიების აქციების ვარდნითაა განპირობებული, რომელთაც თავად SoftBank-ი ფლობს. განსაკუთრებით ცუდ შედეგს მიმდინარე კვირას მომხდარი ერთი ფაქტი ამწვავებს. მოგახსენებათ, ცოტა ხნის წინ კომპანია WeWork-მა გაკოტრება ოფიციალურად გამოაცხადა. SoftBank-ი კი ამ კომპანიის უმსხვილესი აქციონერი იყო. SoftBank-ის დამფუძნებლისა და ხელმძღვანელის მასაიშო სონის განცხადებით, საინვესტიციო ჰოლდინგი უახლოეს მომავალში კონსერვატიულ და თავდაცვის სტრატეგიაზე გადაერთვება, რაც რისკების შემცირებას და წამგებიანი პოზიციების დახურვას გულისხმობს. SoftBank-ი ტოკიოში 1991 წელს დაფუძნდა და ის იაპონიის მასშტაბით უმსხვილესი საფინანსო ჰოლდინგია. მისი საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 61 მილიარდ დოლარში ადგენს. შედარებისთვის გეტყვით, რომ 2021 წელს SoftBank-ის საბაზრო ღირებულება 175 მილიარდ დოლარს აღწევდა, ანუ გვაქვს მკვეთრი დაღმასვლა.